სავალდებულო სამხედრო სამსახური განახლებული სახით აღდგება. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით აღნიშნული გადაწყვეტილება უცხოელ პარტნიორებთან და ექსპერტებთან სამთვიანი აქტიური თანამშრომლობის შედეგად მიიღეს. როგორც თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ, სავალდებულო სამხედრო სამსახურის ახალი სისტემა ძველისგან მნიშვნელოვნად განსხვავდება. უწყების ინფორმაციით ვადიანის სამხედრო მოსამსახურის სამი თვის განმავლობაში საკონტრაქტო მოსამსახურის მსგავსად სრულფასოვან საწყის საბრძოლო მომზადებას გაევლის, რაც ერთი წლის შემდეგ მისი მაღალანაზღაურებად საკონტრაქტო სამსახურში ავტომატურად ჩარიცხვის საფუძველი გახდება. გარდა ამისა, სამთვიანი საწყისი საბრძოლო მომზადების გავლის შემდეგ ყოველდღურად ექნება საბრძოლო მომზადების საათები, ისევე როგორც ამა საკონტრაქტო სამსახურში გადიან. უწყების ინფორმაციით წვეამდელები გაევლიან აქტიურ თეორიულ და პრაქტიკულ მეცადინეობებს. ასევე წვეამდელის ყოველთვიური ანაზღაურება ძველი სისტემით არსებული 7 ლარის ნაცვლად 50 ლარით განისაზღვრება. თავდაცვის მინისტრის ლევან იზორიას განმარტებით სავალდებულო სამხედრო სამსახურის აღდგენის აუცილებლობა რამდენიმე გარემოებით არის განპირობებული. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ეროვნულ თავდაცვაზე და ტოტალურ თავდაცვაზე, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი გახლავთ ის, რომ ჯარის საბრძოლო მზადყოფნა იყოს მაღალი და ამის საზომი გახლავთ თუ რამდენად არის ის დაკომპლექტებული. თქვენ ნახეთ ჩემს პრეზენტაციაში, რომ ეს ერთ-ერთი გამოწვევაა შესაბამისად საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებისთვის წვეამდელების სისტემა აუცილებელია. მეორე მნიშვნელოვანი არგუმენტი გახლავთ ის, რომ წვეამდელთა სისტემა გაცილებით იაფია, ვიდრე საკონტრაქტო სისტემა, ციფრებიც იქნა დასახელებული, თითქმის საკონტრაქტო ორჯერ და მეტჯერ აღემატება, მაგრამ ჩვენ არ გვინდა ძველ სისტემას დაუბრუნდეთ, არამედ ჩვენ გარკვეული ინოვაციებით წავზდეთ საზოგადოების წინაშე. მნიშვნელოვანი ინოვაცია გახლავთ ის, რომ წვეამდელი მიიღებს ისეთივე საბაზისო მომზადების კურსებს, როგორც საკონტრაქტო მოსამსახურე. მას ექნება განცდა, რომ ის არის სრულფასოვანი ჯარისკაც. სავალდებულო სამხედრო გაწვევის აღდგენას მიესალმება პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე. ირაკლი სესიაშვილის თქმით, აუცილებელია საერთო კომპლექსური სურათის დანახვა. ლევან იზორიას გადაწყვეტილებას აფასებენ ექსპერტებიც. აქვე მინდა ვთქვა, რომ აუცილებელია, რომ ჩვენ საერთო კომპლექსური სურათი დავინახოთ, იმიტომ რომ წვეამდელები მსახურობენ არამხოლოდ შეიარაღძალებში, არამედ სხვა უწყებებშიც და ჩემი აზრით მათი ერთგვარი შეთავსება სამხედრო სარეზერვო სამსახურთან იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ნებისმიერ ჯარისკაცზე ეს არის სამხედრო რეზერვისტი და მათი მომზადება უნდა იყოს ადეკვატური, რომ თავსებად იყოს ძირითად არმიასთან. როგორც ამ პერიოდმა აჩვენა, შეიქმნა პრობლემა. პრობლემა რაშია, რომ იგივე სადარაჯო სამსახურში, როდესაც აღარ არის ეს ერთწლიანი ჯარისკაცი, იძულებულია უნდა დადგეს კონტრაქტით მომსახურე, რომელსაც სახელმწიფო უხდის დაახლოებით 900-1000 ლარს. მაშინ, როდესაც ამ კონტრაქტით მომსახურე უნდა გაიაროს ამ პერიოდში აუცილებელი მომზადება ველზე და ქვეყანა მის იმედზია, რომ ის ჩამოყალიბდეს პროფესიონალ სამხედრო. იმის მაგივრად მას უწევს, იმიტომ რომ აღარაა ჯარისკაცი, იდგეს დარაჯად. ფისობრივად ახალი სისტემაა, რომელიც ეფუძნება გაძლიერებულ საბრძოლო მომზადებას, პირობების შექმნას და ასე შემდეგ. ასე რომ ხოდ მიოსალმები სავალდებულო სისტემის აღდგენას, იმიტომ რომ დღევანდელი გამოწვევის პირობებში მით უმეტეს რაც საქართველოს აქვს, ეს აუცილებელი კომპონენტია. თავდაცვის სამინისტრო წვეამდელებს გაზაფხულზე მიიღებს მანამდე კი სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწვეული პირებისთვის დამატებითი შეღავათების საკითხზე თავდაცვის უწყებაში ინტენსიური მუშაობა გაგრძელდება. უწყების ინფორმაციით სავალდებულო სამხედრო სამსახური არსებობს თითქმის ყველა მცირე რიცხოვან ქვეყანაში, რომელიც საქართველოს მსგავსი საფრთხეების და გამოწვევების წინაშე დგას. სავალდებულო სამსახური მოქმედებს ბალტიისპირეთის ქვეყნებშიც, მათ შორის ლიტვაშიც, რომელმაც დროებით შეაჩერა გაწვევა და აუცილებლობის გამო კვლავ აღადგინა. მსგავსი სისტემის აღდგენას 2018 წელს შვედეთიც აპირებს.